მუშაობდა, გინდა არ გინდა, უნდა ვიყიდოთ ამაპური, უპურო შეიძლება ცხოვრება? ამბობენ მწირდებაო. Parohața da hoțone scarhe da egikneba. Rauna gamzirul. Mere egeni ruamzire, benesenit amzire bel. Marina Dias amidze spkuli sotstat kilogramianit omara gadzire buli dahta. Sabitumu magazie și igive raudenu bispkulși oritris in samlar nahevrit naglebiga da ihada. Amis gamu mumhmare beli salhși helțari elizavida. Gazureva პირველი პურია საარსებო საშუალებაა და საკმაოდ მომატებული აქვს ფასი. Უმაღლეს ვერ შევწდებით და საშუალოს ყიდულობთ ხოლმე. 50-ათად ვიყიდია და მას მერე მომატებულია. ფულში 70-80 ლარი რომ მიგცეთ ერთინავი არსებობთ. Პენსია ჩვენ არ აგვაქვს და ხელფასი ჩვენ არ აგვაქვს და არაფერ წელს მითუმეტეს ყველაფერი გაყინა. Საშინელი შიმშილობაა გამოცხადებული. Დაქცევაში მიდივარ, ჩვენო რა უნდა მოაკრდეს რომ საცხარ ხალხმა იცხოვრო და იარსებოს. Ნედლეულზე ფასის მატებამ ძირითადად სოფლის მოსახლეობაზე იმოქმედა, რადგან ისინი ფქულს ტომრებით ყიდულობენ და პურს თავადაცხობენ. Მოგვიანებით გაძვირება აისახა პურ პროდუქტებზეც. Ჭირებულ პერიოდში მარტო პურს ყიდულობენ, მარტო პურს ჭამენ. Მეზობელი, რომელსაც ოჯახში ოთხსულიანი ოჯახია და ერთი პურნახევარი, ორი პური მოქონდა და ჩებოდათ პური და ბოდიშვიხდი ძაღლი რო ყავს ეზოში და იმისთვის ქონდა, დღეს აღარა. Agar are puri, agar cebat. Tum șemogua, rusetii dan, otmuzdati procenti, ratonul șemovitan, otmuzdati șemovitan, otmuzdati procenti, șemovitan, americii dan, canadii dan, kazahetan dau do dragața heșegulebi, suhasahet, șemovitan, șemovitan, se schorbali. Concurenții un arian ich neba, dar mi-am gândit rupro, e picic neba. Rusul rimează va tuar, dar mochi de buli, ratuar ca gim zure. Alhe arau în armodis, gacil pe buli, tumovita e gari vegat. Uisat sunt dacă gacil pe buli, ragața se gacidi, dar modis hidulo, spara. Vala tu probezi mi-a dat ca să sari, era pe rug, ai eu. Ot moda tormet la ziua mea, o magles. Samoza tigida, samoza hutit gida. Hormali ce n-ar gagua cine s-a gagulos, rusat de zvira ce modis. Mumhmare bleptan ertat pasis zârdis gamurtul vitare bași ahmacinen ad kilobrivi mezarmebi, ramlebit pkul sridian. Matit kmit poloert tuași da ahloebit, șuidi larit gazrdilma pasma mumhmare belta raudenu bas saksnobla ciem cira. Dresim idols olaze dabali harisgis, ormuzdat kilogramiani pkuili ședzena ormuzda sam larat șeuzlia. Holok olaze magali harisgis pkuilis pasi otmuzda tormeti lari gahta. Ramdenime mohmarebelma ikitkha ro khom ar gazvirebulat kventan puri igive pasi aqs tu ara pasi igive aqs jerjerobit miuxedavadi misa ro filma moimata jer pasi ar shegvitslia chven tu upro gazvirda shesadzlebelia ro tsonats moaqldes ქვილის ფასი გაიზარდა, თუმცა ახალციხეში საცხობების ნაწილში ფასის შენარჩუნებას ახერხებენ. ნაწილს კი პურის 10 თეთრით გაძვირება მოუწია. Როდემდე შეძლებენ საცხობები, რომ ქვილის ღირებულების ზრდა პურზე არ აისახოს, ჯერ არ იციან. ვარაუდობენ, რომ ქვილის გაძვირების შემთხვევაში პურის წონის შემცირება მოუწევთ. Ქვილსა და შესაბამისად პურ პროდუქტებზე ფასის ზრდა მსოფლიოში ხორბლის მოსავლის სიმცირემ განაპირობა. Ამბობენ პურის მცხობელთა ასოციაციაში. თავმჯდომარე მალხას დოლიძე განმარტავს, რომ მსოფლიო ბირჟებზე, ამერიკაში, საფრანგეთსა და რუსეთში ხორბლის მაღალი ფასი დაფიქსირდა. Ერთი ტონა ნედლეული $300 იღებს. Ამის გარდა პურს აძვირებს შეფუთვა, რისი ვალდებულებაც საცხობებს კორონავირუსის პრევენციის გამო დაეკისრათ. Მალხას დოლიძე ამბობს, რომ დროა საქართველომ ადგილობრივი წარმოების განვითარებაზე იზრუნოს. Nahevar kilogramiani puris zona 90 tetridan 1 laramde merqeobs. Puris mtskhobelta asotsiatsiashi varaudobe rom ქულზე ფასი ახალწლამდე აღარ მოიმატებს. Სოფლის მეურნეობის სამინისტროში კი განმარტავენ, რომ საქართველოს ხორბლის 2-3 თვის მარაგი აქვს. Სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მეწარმეებს ასუბსიდირებდა, აღარ გაგრძელდება. Რაც შეეხება ქვილის ფას, სამინისტროში ამბობენ, რომ მას ბაზარი არეგულირებს. Სხვადასხვა მომწოდებლებმა კი თავად უნდა მოძებნონ გზები, თუ სად შეიძინონ იაფად ხორბალი.